მოგესალმებით. მე ვარ ფერმერი ბიძინა მექვევრიშვილი. ვიმყოფებით ახმეტის რაიონის სოფელ მაღრაანში. მაქვს ჩემი 19 გექტარი ვენახი. ქისი, საფერავი, გაწითელი. ვიყენებ აგრობესტის შხამქიმიკატებს. მაქსიმუმს ვიყენებ, არის ძალიან კარგი წამალი და მე მოუწოდებ ყველა ფერმერს, რომ გამოიყენონ ეს წამალი, მაქსიმუმი. ძალიან კარგია, უებარი წამალია ვაზისთვის. ჭრაქის მტერი, ესე იგი ანადგურებს ჭრახს რა. ისეთი ძვირფასი წამალია ეს წამალი. კმაყოფილი ვარ, მოსავალს ხედავთ, კარგი მოსავალი მოვიყვანე და მადლობა აგრობესტს. ნაცარზე ვიყენებდი ფულფას, ნაცრის საწინააღმდეგოს და ნაცარი საერთოდ არ არის ვენახში რა. აგერ ნახეთ, საერთოდ ვერ იპოვით ნაცარს. სუფთად გამოიყურება ყველა. სუფთად ნაცრის ნასახი არ არის. ნაცრის წინააღმდეგ ძირითადად ფულპას იყენებთ. ფულფას ვიყენებდი ძირითადად, კი ბატონო. სარეველების წინააღმდეგაც გამოიყენებთ ჩვენი ჰერბიციდი. რა თქმა უნდა, ჰერბიციდ თუ არ შესული. მშვენიერი მდგომარეობაა სარეველების. მინერალურმა სასუქებმაც ძალიან კარგად იმუშავა. კი. კარგი შედეგი გვაქვს. კარგი. ძალიან ხარისხიანი ყურძენია, ისე რომ მადლობა აგრობესტს. მადლობა თქვენ გამოცხადებული ნდობისთვის.